აღმასრულებელ ხელისუფლებაში სახალხო დღესასწაულისთვის მზადება დაიწყეს. Რა პროგრამა აქვთ ღონისძიების ორგანიზატორებს და როდის იქნება ზესტაფონი ხალხმრავალი სტუმრების მასპინძელი? Თოჯინების თეატრში სეზონი იხსნება, რა შესთავაზებს საპრემიერო დასი პატარა მაყურებელს და როგორი იქნება ძველი სპექტაკლის ახალი ვერსია. ზესტაფონის 17 წლამდელები გაგრელით ანატოლების წინააღმდეგ მატჩის ძირითადი დეტალების შესახებ სპექტრი რამდენიმე წუთში გიამბობთ. Შემოდგომის დღესასწაულებისთვის მზადება დაიწყო. Ტრადიციული სახალხო ზეიმი ზესტაფონში 14 და 15 ოქტომბერს გაიმართება. 14 ოქტომბერს ცხრაწყაროს ღია თეატრონი მუსიკალურ ფესტივალ სულიკოს უმასპინძლებს, რომელშიც იმერეთის რეგიონის 11 მუსიკალური კოლექტივი და ინდივიდუალური შემსრულებელი წარსდგება. კომპეტენტური ჟიური გამარჯვებულებს გამოავლენს. პირველ, მეორე და მესამე ადგილზე გასული მომღერლები ფასიანი პრიზებით დაჯილდოვდებიან. გრან-პრის მფლობელს და სხვადასხვა ნომინაციაში გამარჯვებულებს ასევე ფასიანი საჩუქრები გადაეცემათ. რაც შეეხება ზესტაფონლობას, რომელიც 15 ოქტომბერს უნდა ჩატარდეს, მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილის თქმით, სოფლის ნობათით იქნება გამორჩეული. ორი საათისთვის ქალაქის მოედანზე ტრადიციული ღვინის ფესტივალი გაიმართება, სადაც მეწარმეებს საშუალება მიეცემათ ზესტაფონლობაზე მოწვეულ სტუმრებს თავიანთი პროდუქციით გაუმასპინძლენ. საშემოდგომო დღესასწაულებს გალა კონცერტი დაასრულებს. შემოდგომის დღესასწაულებს აღნიშნავთ ხოლმე ოქტომბრის თვეში. ეს არის ამ შემთხვევაში 14 ოქტომბერს გაიმართება, ესე იგი 14-ში ვარინკოვის დღესასწაული ფესტივალის სიმღერა სულიკოს თან დაკავშირებით. მონაწილეობას ღირულობს იმერეთის მუნიციპალიტეტები, დაახლოებით 11 არის თანხმობა მოსული, რომ მიიღებენ მონაწილეობას თავის გუნდებით. მეორე დღეს გაიმართება 15-ში ზესტაფონლობა, როგორც ტრადიციულად მოეწყობა სოფლები თავის წარმოადგენლობით, თავიანთი სოფლის ნობათით წარმოადგენენ თავიანთ სოფლებს. ეს იქნება დასაწყისი 2 საათზე. იქნება ოფისი, ახალი ოფისი აშენდა, იქ მოიხსენება და ამის გახსნა იქნება 12 საათზე. შემდეგ გვაქვს სხვადასხვა აქტივობები. ჯერ კიდევ ბოლომდე კომისია არ არის ჩამოყალიბებული, ახალი საწარმოს გახსნას გეგმავთ. და ამასთან ერთად საშუალება ექნება ზესტაფონელ მეწარმეებს თავიანთი ნაწარმი წარმოადგინონ, მოხდეს იქ თავიანთი პროდუქციის მოსახლეობასთან გაცნობა. ასევე შეიძლება გაიმართოს სახელდახელო ვაჭრობა, თქვა თავიანთი პროდუქციით. და ამ ფარგლებში საბოლოოდ ძალთა დასრულდება ეს დღე 15 ოქტომბერი კონცერტით და ტრადიციულად ზესტაფონლები ამ დღეს მიულოცავენ ერთმანეთს. კულტურისა და შემოქმედების ცენტრთან არსებული თოჯინების თეატრის საპრემიერო ჩვენებისთვის ემზადება. ახალი წარმოდგენით დასი ახალ თეატრალურ სეზონსაც გახსნის. გამარჯობა ჩაკო, გამარჯობა! იცოცხლე ბაბუა, იცოცხლე, ხომ მშვიდობა? მშვიდობა კი, ესიები მოგიტანე. გელი და წიწილა ამ სახელწოდების სპექტაკლზე პატარა მაყურებლისთვის დასი რამდენიმე კვირაა ინტენსიურად მუშაობს. სპექტაკლი თითქმის მზად არის, დარჩენილია მხოლოდ გენერალური რეპეტიციები. როგორც წარმოდგენის რეჟისორი მარე ხიაბესაძე ამბობს, მგელი და წიწილა თოჯინების თეატრის ძველ რეპერტუარში არსებული ოქროს წიწილას ახალი ვერსიაა, რომელშიც ბევრმა ეპიზოდმა სახეცვლილება განიცადა და ახალი ვარიანტით მიეწოდება მაყურებელს. სულ ადრე და ადრე იყო ეს სპექტაკლი აქ, მაგრამ მაშინ იყო, ეს არის ოქროს წიწილას მიხედვით არის ეს სპექტაკლი. და მე მინდა რომ
ვფიქრობ, რომ სპექტაკლი შედგება. იმიტომ რომ ძალიან ბავშვურია. როგორც ვიცით, რომ მატყუარამელა არის აქ, მამაშვილური სიყვარული ჩანს, მეგობრულიც და ასევე ჩანს აქ ბებია და ბაბუა, სადაც იპარავენ. საქათმიდან ეს ჩვენი გერლი და მელაკუ და ოქროს კვერცხს. სხვა, რაც შეეხება სპექტაკლს, მოდი, დანარჩენი იყოს საიდუმლოდ და ჩვენი პატარა მეგობრები რომ მოვლიან იმათი აზრის მიხედვით, ვნახოთ რა სიტყვიან. ახალ წლამდე თოჯინების თეატრი სავარაუდოდ ორ პრემიერას კიდევ მოამზადებს პატარა მაყურებლებისთვის. მათ შორის ერთი საახალწლო სპექტაკლი აუცილებლად იქნება. ამას გარდა ზესტაფონელი მსახიობები მეზობელ მუნიციპალიტეტებში გასტროლებსაც მოაწყობენ. თუმცა მანამდე გაცილებით ადრე სეზონის პირველი სპექტაკლია. ჩემი როლი ამ სპექტაკლში უშუალოდ ძალიან მცირეა, სადღაც ეპიზოდური როლი მაქვს, ფოსტალიონის როლს ავასრულებ. თვითონ სპექტაკლზე გეტყვით იმას, რომ არის ძალიან სახალისო, მართლა ძალიან კარგი სპექტაკლი, ეს არის ოქროს წიწილას მიხედვით ტარდება ეს სპექტაკლი. ისევ ცვიერ მელაკუდაზე არის თავგადასავალი ოქროს კვერცხსა და ოქროს წიწილაზე. დანარჩენს ახლა არ დავიწყებთ, არ მოყვები, ჯობია მოვიდნენ ბავშვები და უყურონ სპექტაკლს, მართლა ძალიან გაერთობიან. გელი და წიწილას პირველი საპრემიერო ჩვენება 10 ოქტომბერს დღის 2 საათზე გათამაშდება. ახალი ორმოქმედებიანი გასართობის სპექტაკლის ნახვის შესაძლებლობა პატარა მაყურებლებს მომდევნო დღეებშიც შეეძლებათ. სპექტაკლზე დასწრება უფასოა. საფეხბურთო კლუბ ზესტაფონის 17 წლამდელთა გუნდმა საქართველოს 2017 წლის ოქროს ლიგის მეორე წლის სასტარტო რიგით მეათე ტურის შეხვედრაში ზესტაფონის საფეხბურთო ბაზაზე საფეხბურთო კლუბ გაგრას წარმომადგენელთა ანატოლებს უმასპინძლა. შეხვედრის საწყისი წუთები ორმხრივ იერიშებში გაილია და ანგარიშის გახსნის შანსი ორივე მხარეს თანაბრად მიეცა. პირველი გოლი 28 წუთზე გავიდა. გაგრელთა გოლკიპერის არადამაჯერებელი თამაშით კარგად ისარგებლა ზესტაფონელთა ფეხბურთელმა გოგა არაბიძემ და შორეული დარტყმით დააწინაურა გუნდი. მეორე ტაიმი ორივე გუნდმა აქტიურად დაიწყო, თუმცა ანგარიში 66 წუთზე შეიცვალა. შეტევის მარჯვენა ფლანგიდან დაწყებული ზესტაფონელთა კარგი იერიში მესოფერაძის სუსტი დარტყმით დაგვირგვინდა. გაგრელებმა გაიბრძოლეს და 68 წუთზე რატი გოგოლაძის მიერ დარტყმული ბურთით ანგარიშის მინიმუმამდე შემცირება შეძლეს. სამ წუთში იმერლებმა კვლავ აღადგინეს უპირატესობა და მესამე გოლიც გაიტანეს. 3-1 ზესტაფონელთა სასარგებლოდ. მორიგ მაჩს მარგველები შინ გამართავენ და ავაზას საფეხბურთო სკოლის წარმომადგენელ გუნდს უმასპინძლებენ.